ინტერიერის დიზაინში და ასე შემდეგ და ჩემ შემთხვევაში ეს იყო, ანუ უკვე ბავშვობიდან მოდიოდა და ისე მოხდა, რომ ანუ თავიდანვე პერსონაჟებს ხატავდი, სხვადასხვა ჰერაკლეს იქ, სხვადასხვა მითიურ პერსონაჟებს და ვიცოდი, აი ზუსტად ვიცოდი, რომ მინდოდა პერსონაჟების შექმნა. Ну, რა თქმა უნდა, ყველაფერი, აი ეს დაინტერესება გამოწეული იყო აგრეთვე თამაშების მიმართ სიყვარულისგან და სხვადასხვა ფილმების. და ბოლო-ბოლო გადავწყვიტე. მაგრამ თავიდანვე არ ვიცოდი, ანუ რომელი პროგრამისთვის მიმემართა, საიდან დამეწყო და ასე შემდეგ. და სხვადასხვა პროგრამებს ასე თქვა დავეჯახე, ხან ერთს, ხან მეორეს. და უკვე ჩამოყალიბება მოხდა, უფრო ზუსტი ჩამოყალიბება მოხდა მაშინ, როდესაც სრულიად შემთხვევით გადავაწყდი ეხლა უკვე ცნობილ სტუდიის ვაკანსიას, CD პროექტ Red-ის ვაკანსიას. იქ იყო ზუსტად პერსონაჟების ხატვარი ჭირდებოდათ და იქ იყო ჩამონათვალი პროგრამების და შემდეგ უკვე დავიწყე ძიება აი ამ პროგრამების, რომელიც იქ იყო ჩამონათვალში. და გარდა პროგრამებისა, იქ იყო ანუ სხვა ეგრეთ წოდებული სკილები, რას უნდა ფლობდეს ხატვარი იმისთვის, რომ ვაკანსისთვის მიემართა, ასე ვთქვა. და ანუ ამ მრავალი წლის განმავლობაში, ну 4 წლის განმავლობაში მიღებული გამოცდილების მიხედვით, მე ასეთი ანუ ასე ვთქვა სამკუთხედი დახაზე იმისა, თუ ანუ გზა რომელიც უნდა გაიაროს სამიდე ხატვარმა, ანუ პროფესიონალიზმისკენ. პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის ტექნიკური მხარე, იმიტომ რომ აი ნებისმიერი მხატვარი ავიღოთ, თუნდაც ქაღალდზე ვინც ხატავს, იმისათვის რომ ქაღალდზე დახატოს რაღაცა, პირველ რიგში საჭიროა, ანუ შეარჩიოს სწორი, თქვა, ფანქარი. მე აკადემიაში ეგრევე ვიტყვი, რომ ანუ აკადემიური განათლება სამხატვრო არ მაქვს, მაგრამ დაახლოებით წარმოადგენა მაქვს, რომ გამიგია კიდევაც, რომ ასე იგი ფანქრის დაჭერას ასწავლიანი, დახრას, სხვადასხვა ფანქრებია, ქაღალდის შერჩევა, თუნდაც აღებავი და ასე შემდეგ. ანუ ტექნიკური მხარე ჩვენ შემთხვევაში არის ის პროგრამები, იმ პროგრამების ფლობა, რომელიც დაგჭირდება ამ სამიდე ესე იგი არტის შექმნაში. შემდეგი ესე იგი საფეხური, რომელიც ჩვენ უნდა გავიაროთ, ეს არის საბაზისო ცოდნა. რა იგულისხმება ამ საბაზისო ცოდნაში? თუ თქვა ჩვენ კონკრეტულად პერსონაჟებზე წინასწარ მინდა გაგავრცელოთ, რომ ჩვენ დღეს პერსონაჟებზე გვექნება აქცენტი უფრო, იმიტომ რომ მე ანუ პერსონაჟების ხატვარი ვარ, მაგრამ მიუხედავად იმისა, თქვა, თქვენ გინდა თუ არა პერსონაჟები თუ სხვა მიმართულებით მუშაობა, ჩვენ საბაზო ცოდნა მაინც დაგვჭირდება. მაგალითად, თუ ჩვენ ვაკეთებთ რაიმე ტექნიკის ხატვრები ვარ, თქვა, იგივე ბრონირებული ტრანსპორტერი, ასე ვთქვათ, და სხვადასხვა ჯავშან ტრანსპორტერი და ასეთი ტექნიკის, ან თვითმფრინავების, არ აქვს მნიშვნელობა გემების და ასე შემდეგ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, აუცილებლად დაგვჭირდება ეს რაღაც ტექნიკური ცოდნა, რა ნაწილებისგან შედგება, როგორ შეიძლება სად მოვათავსოთ სხვადასხვა სამართავი, ასე ვთქვათ, ნაწილები ამ ჩვენს ტექნიკაში და ასე შემდეგ. რა შეიძლება პერსონაჟებს უნდა ვიცოდეთ ანატომია, რომელი კუნთი სად უერთდება და ასე შემდეგ, რომ კარგი არტი გამოგვივიდეს. ეს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, საჭირო ინფორმაცია. შემდეგ მოდის უკვე ექსპერიმენტები, როდესაც ჩვენ გვაქვს მიღებული უამრავი ცოდნა და ანუ უახლოეს ტექნოლოგიებს ვიცნობთ ამ სამდე არჩი. მაგალითად, შემიძლია მოვიყვანო, ანუ სანამ
ეს ახალი, ასე ვთქვათ, ახალი ხილი რო იყო. თუ ვინმე ტექნიკურ რაღაც ნაწილს ოდნავ მაინც იცნობს, 3D არც ის მიხდება, რას ვამბობ, normal map-ი, ანუ ეგრეთ წოდებული არ არსებობდა მოკლედ normal map-ი, ანუ ეს არის სპეციალური ტექსტურა, რომელიც თვალს ატყუებს და ქმნის მოცულობის და დეტალიზაციის შეგრძნებას და ანუ ყველანაირი აი მოცულობის ხატვა ტექსტურებზე უწევდათ უბრალოდ შუქ ჩრდილებით. მაგრამ როდესაც ეს ტექნოლოგია გამოიგონეს, უკვე მხატვრებმა დაიწყეს ამ ტექნოლოგიების გამოყენება. და ანუ ყოველ დღიურად ამ 3D არტში ეს ახალი ტექნოლოგიები შემოდის და ყოველთვის უნდა ანუ ეს ახალი ტექნოლოგიებში სხვადასხვა ექსპერიმენტები უნდა ჩაატაროთ და გაიაროთ, ასე ვთქვათ. და ბოლო საფეხური არის, ალბათ ჯერჯერობით მე ასე ფიქრობ, არის როდესაც შენ ხარ მასწავლებელი, იგივე არ აქვს მნიშვნელობა ხარ ვთქვათ რაიმე არტისტების ჯგუფის ხელმძღვანელი, თუ უბრალოდ შენი სტუდია გაქვს, შენ გინდა არ გინდა გიწევს შენი ქვეშევრდომი, ასე ვთქვათ, ხატვრების სწავლ, ანუ ასწავლი ის, რაც მათ არიციან და ასევე ახალ ტექნოლოგიებს ნერგავ, იქ ექსპერიმენტებს ატარებ და ასე შემდეგ. რა შეეხება ტექნიკურ მხარეს, რა თქმა უნდა, ეს არის პროგრამები, რომლებიც ჩვენ, ასე ვთქვათ, უნდა გამოვიყენოთ ჩვენს მუშაობაში და ანუ პირველი, რომელსაც მე ანუ ძირითადად ვიყენებ, ეს არის ზიბრაში. ეს არის პროგრამა, შექმნილი არის ან პროგრამისტებისა და ხატრების ერთობლივი მუშაობით და ამიტომ ეს პროგრამა მაქსიმალურად მორგებულია, ანუ უბრალო ხატვრისთვის ინტუიტიურად გასაგები რო იყოს, ადამიანისთვის, რომელიც ძალიან ახლოს არ არის კომპიუტერულ ტექნოლოგიებთან, ანუ იმდენად ისე არის შემუშავებული, რომ ეს პროგრამა გახდეს თითქოს, ვთქვათ, თიხა გიკავია ხელში და უბრალოდ ძერწავ რა. და ანუ პერსონაჟების შექმნაში ეს პროგრამა, ასე ვთქვათ, უდიდეს ნაწილს იკავებს, დაახლოებით 80%-ს იკავებს ეს პროგრამა. და ძალიან ბევრი შესაძლებლობები აქვს, ანუ თუ მხატვარი მოინდომებს ამ პროგრამ მარტო ამ პროგრამით შეიძლება შემოიფარგლოს მთლიანად ამ პროგრამით შექმნას დასრულებული არტი, თუმცა იყენებენ სხვა პროგრამებსაც, იმიტომ რომ ბევრად რაღაც სიტუაციებში ბევრად უფრო მარტივად რაღაც ხდება. თუმცა სკულპტინგში, ანუ ძერწვაში ბადალი არ ყავს, ამიტომ ძირითადად სტუდიაში ზიბრაშს იყენებენ და ანუ კონკურენტი, ასე ვთქვათ, ბევრი პროგრამა არსებობს ამის. თუმცა თუ თქვენ გინდათ რაღაც და მიზანი გაქვთ რაიმე ცნობილ სტუდიაში იმუშაოთ, მაშინ იქ, ასე ვთქვათ, პროგრამების სიაში, მოთხოვნების სიაში შედის აუცილებლად ზიბრაში, ამიტომ თუ გვაქვს საშუალება, რომ ზიბრაში ვისწავლოთ, რატომ უნდა ვისწავლოთ სხვა პროგრამა, როცა, ანუ როცა გვაქვს ამის საშუალება. შემდეგი პროგრამა, რომელიც ასევე გამოიყენება ხშირად დიდ სტუდიებში, არა მარტო თამაშების მიმართულებით, არამედ ფილმების და ასე შემდეგ, ეს არის 3D Maya. აქაც ანუ ბევრი შესაძლებლობებია, არა მარტო ანუ ეს პროგრამა ძირითადად გამოიყენება უფრო ტექნიკური მხარეების შესასრულებლად, ანიმაციების შესასრულებლად და ასე შემდეგ.
და საკმაოდ ძირითადად ეგრეთ წოდებული hard surface-ის გამოს მოდელირებისთვის გამოიყენება. ანუ უფრო კრივი ზედაპირებისთვის და ორგანიკისთვის გამოიყენება ZBrush-ში. აქ აგრეთვე როგორც ხედავთ ანიმაციისთვის, როგორც ვგეთქვი, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ძირითადი პროგრამაა და ესეც ასე დიდ სტუდიებში მოთხოვნებში ეს პროგრამაც შედის. როგორ შევისწავლოთ ყველაფერი ეს პროგრამა? ანუ არის სხვადასხვა საშუალებები, იგივე ონლაინ ვიდეო კურსები, ოფლაინ ვიდეო კურსები, სხვადასხვა ფასები, სხვადასხვანაირად არის განაწილებული, თუმცა მონდომებული ადამიანი ალბათ მონახავს საშუალებებს, რომ უფასოდაც შეისწავლოს ეს პროგრამა. იგივე ეხება ყველა სხვა პროგრამებს, რომელიც თქვენ დაგჭირდებათ. ასევე არის Marvelous Designer, რომელშიც ხდებათ ანსაცმლის სიმულაცია და ხედავთ აქ სხვადასხვა ცნობილ თამაშებში და ფილმებში გამოიყენება. ასევე მსგავსი ინტერფეისიცაც გავს და მე მგონი შემქმნელებიც იგივე პროგრამისტების მიერ არის შექმნილი, Cloth 3D ქვია და ფაქტიურად არ განსხვავდება Marvelous Designer-ისგან, თუმცა Marvelous Designer-ი თვითონ წარმოადგენენ, რომ ეს პროგრამა უფრო პოპულარულია სტუდიების, ასე ვთქვათ, მოთხოვნების სიაში. ამ პროგრამაში ხდება ტანსაცმლის სიმულაცია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ZBrush-ივე დავსკუპტოთ ტანსაცმელი, აი Marvelous Designer-ი გვეხმარება რეალისტური სიმულაციის მოხდენაში და პლუს Marvelous Designer-ი არჩქარებს, ასე ვთქვათ, ამ პაიპლაინს, როდესაც ჩვენ ქმნით სხვადასხვა და გამოიყენება არა მარტო პერსონაჟებს სხვადასხვის, არამედ ანუ ხედავთ 3D ინტერიერის და ასე შემდეგ ბევრ სფეროში გამოიყენება. და ასევე მინდა ვთქვა ამ პროგრამაზე, რომ ეს პროგრამა როგორც ZBrush-ში, ანუ სხვა სპეციალისტებთან ერთად იყო შექმნილი. ანუ ეს პროგრამა თავიდან დაიწერა დიზაინ ტანსაცმლის დიზაინერებისთვის და მაქსიმალურად, ანუ პროგრამისტები ცდილობდნენ მაქსიმალურად მოერგოთ ეს პროგრამა ისე, რომ ანუ ტანსაცმლის ზუსტი სიმულაცია მოეხდინა. და ანუ ნელ-ნელა ეს პროგრამა ისე განვითარდა და გახდა გამოყენებადი უკვე 3D არტში, რომ ეხლა ორიენტირებული არიან კონკრეტულად ამ მიმართულებით უფრო. შემდეგ ძირითადი პროგრამა, ეს არის Substance Painter-ი. ეს არის პროგრამა, რომელშიც ჩვენ უკვე ვხატავთ, ანუ ვაფერადებთ ჩვენ მიერ შექმნილ მოდელებს. გამოიყენება როგორც ხედავთ ფილმებშიც, თამაშებშიც და არის რამოდენიმე კონკურენტი აქაც, მაგრამ ისევ და ისევ სტუდიაში ეს ყველაზე, ასე ვთქვათ, ყველაზე პოპულარულია. პლუს ხარდაჭერა აქვს ხშირი. შემდეგ, ანუ ვთქვათ, რამე შეკითხვა საპორტი ეგრეთ წოდებული, შეკითხვები თუ გაგიჩნდათ, ან ისეთ ინტენსიურად პასუხობენ და ყოველ შემთხვევაში, ანუ ეს პროგრამა ვითარდება და არ დგას ერთ ადგილას და ამიტომ სტუდიებიც ირჩევენ მას და შესაბამისად თქვენც გირჩევთ, რომ აერჩიოთ ყოველთვის ის პროგრამების სია, რომელიც გამოიყენება დიდ სტუდიებში. იმიტომ რომ, ანუ რა ვიცი, არავის არ ურჩევ, რაღაც პატარა დონეზე გაჩერდეს. ანუ ეს ისეთი პროფესიაა, სადაც ჩვენ სწავლა დაგჭირდება მუდმივად. ანუ რაც არ უნდა პროფესია, 20 წლის მერეც ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა ჩვენ თავზე და ვისწავლოთ, თუმცა რა თქმა უნდა ინტენსივობა დროთა განმავლობაში იკლებს და ანუ უფრო ნაკლები რაღაც ცოდნის ათვისება დაგჭირდება.
შემდეგ, ანუ ყველაზე საინტერესო და საჭირო ის, რაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ეს არის რესურსი, საიდან და რომელი სპეციალისტებისგან ავიღოთ ინფორმაცია. პირველი ხაზი მინდა გაუსვა სკოტ იტანს. სკოტ იტან ეს არის 3D მხატვარია ასევე, მაგრამ სანამ 3D-ში მოვიდა და სწავლობდა ფლორენციაში სხვადასხვა ძლიერ სასწავლებლებში და ანუ ორიენტირებული იყო ადამიანის ანატომიაზე და ანატომიას ასწავლის. სამი ძლიერი, ასე ვთქვათ, ყოვლის მომცველი კურსი აქვს და ანუ ერთ კურსში ასწავლის ადამიანის სხეულის ანატომიას, მეორე კურსში ასწავლის სახის ანატომიას, როგორ მივამსგავსოთ მსგავსებადობის, ასე ვთქვათ, შექმნასაც ასწავლის და მესამე კურსი უკვე ზიბრასთან ერთად აერთიანებს ამ ყველაფერ ცოდნას და ანუ მისგან მისი კურსის შემდეგ მე ვიგრძენი და ნახე, რომ ჩემი ცოდნა ბევრად უფრო გაიზარდა ვიდრე მანამდე. ასევე კარგი, ძალიან ძლიერი სპეციალისტი არის ადამ სკატ, რომელსაც აქვს რამოდენიმე ვიდეო დაკვეთილი კურსი, სადაც ასწავლის როგორ შექმნას ვიდეო თამაშისთვის მზა პერსონაჟი, მთელ პაიპლაინებს გადის, სხვადასხვა ტექნოლოგიებს ასწავლის. დაახლოებით იგივე მიმართულებით მუშაობს პეტერ ზოპი, რომელიც მუშაობს და ანდი ცნობილ სტუდიებში, ალბათ Call of Duty ყველას გაგვიგონია თამაში, მაგაზეც მუშაობდა. იმასაც აქვს ძალიან ძლიერი ვიდეო კურსი, რომ ონლაინც არის და ოფლაინ, როგორც კი უკვე შეგიძლია მოვიძიოთ ალბათ. და მის კურს ქვია Character Creation for Films and Cinematics, ასეთი ეს აქვს. ფრენკ ძენგ არის Naughty Dog-ის lead artist-ი, მუშაობდა ისეთ თამაშებზე, როგორც არის Uncharted-ი, ასევე Last of Us, ძალიან ცნობილი თამაშები და მაგასაც აქვს რამოდენიმე ვიდეო გაკვეთილი, სადაც ასწავლის მსგავსებადობის შექმნას, ანუ რამდენად მიამსგავსოს რეალურ პიროვნებას, ვთქვათ, ნამუშევარი. ასევე რაფაელ გრასეტი, ისიც თამაშებზე მუშაობს, აქ კიდევ მითითებული მაგ Art Station-ი. ეს არის, გარდა იმისა, რომ ეს არის, მე მაგას ამ Art Station-ს ვეძახი ხატვრების Facebook-ს, იმიტომ რომ აქ ხდება გაცვლა თავიანთი ნამუშევრების და არის უძლიერი ჩამოთვლილი ადამიანები, ყველას, ასე ვთქვათ, პორტფოლიო დევს ამ საიტზე და შეგიძლიათ დაათვალიეროთ, ანუ ინსპირაციის ესე ერთგვარი ზონა არის, შეგიძლიათ ნახოთ, როგორ რა დონის პერსონაჟებს ქმნიან სხვადასხვა ხატრები და აქვე, ანუ ჩვენ შეგვიძლია ნახოთ სხვადასხვა კურსებიც, ანუ კურსები და ვიდეო გაკვეთილები და არა მარტო ვიდეო, ტექსტური გაკვეთილებიც არის, სადაც შეგვიძლია ნახოთ, თუ როგორ აკეთებენ სხვადასხვა პერსონაჟი, სხვადასხვა ადამიანები თავიანთ 3D art-ს. მაგ ასეთი ეს არის და ტუტორიალს თუ აღირჩევთ, აქ არის ძალიან ბევრი ვიდეო თუ ტექსტური გაკვეთილი, საიდან შენ შეგვიძლია მივიღოთ ძალიან საინტერესო ინფორმაცია. შემდეგ მინდა აუცილებლად გაგიზიაროთ აი ეს
საიტი danielboschung.com. ეს იმათვის, ვინც მომავალში ფიქრობს პერსონაჟების შექმნას. და რითია ეს საიტი საინტერესო, აქ ამ საიტის საიტზე განთავსებული არის სხვადასხვა ადამიანების, სხვადასხვა უცნაური გარეგნობის ადამიანების სურათები, მაგრამ სხვა საიტებისგან განსხვავებით ეს საიტი განსხვავდება იმით, რომ ჩვენ შეგვიძლია ზუმს დავაჭიროთ და ძალიან, ანუ ძალიან მაღალი ხარისხით შეგვიძლია ეს მოვაახლოვოთ და დავინახოთ აი უმცირესი მიკრო დეტალები კანზე და ანუ ეს ეგრეთ წოდებული რესურსია, თუ როგორ შევქმნათ ზუსტი რეალისტური ადამიანების სახეები. ესეთი ზოგიერთი შეიძლება ცოტა საშიშიც კი იყოს, მაგრამ ეს ინფორმაცია ყველაფერი საჭიროა იმისთვის, რომ შევქმნათ ზუსტ და რეალისტური პერსონაჟი. თუ არ აქვს მნიშვნელობა, ჩვენ შეგვიძლია შეიძლება ვიყოთ თქვათ გრუმ არტისტი, რომელიც მხოლოდ თმებს ქმნის და ასეთ არტისტმა უნდა იცოდეს, ანუ თმის გრადაცია როგორ ხდება და ეს სურათები გვაძლევს ამის ინფორმაციას. აგრეთვე არის ასეთი საიტი texturing xyz. ამ საიტზე არის როგორც მატერიალები, ანუ სხვადასხვა ტექსტურები, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი პერსონაჟების შესაქმნელად, ასევე არის აი ამ გრაფაში tutorials და აქ არის ტექსტური ინფორმაცია, ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ინფორმაცია, თუ როგორ შექმნა ამადა მხატვარმა თავისი ეს არტი, როგორ აგროვებდა თქვათ რეფერენსებს, როგორ აქცევდა ყურადღებას ანატომიის, ან სახის ანატომიის სხვადასხვა დეტალებს, როგორ მუშაობს ზოგადად სახის ანატომია, რა პროგრამა გამოიყენა, როგორ დაიწყო, აქ მოკლე ვიდეოებიც არის, რა ტექნოლოგია, ანუ რა მეთოდი გამოიყენა იმისთვის, რომ შეექმნა ეს მიკრო დეტალები, ყველაფერი აქ მოცემული არის. ახლა შენ, ანუ ვინც დამწყებია მაგისტრის, შეიძლება ეს ასე ვთქვათ ჩინური იყოს, მაგრამ როდესაც თქვენ უკვე ფლობთ ამ ადამიან პროგრამებს, ზოგადად ეს ინფორმაცია უკვე მრავლის მომცველია და ჩვენ არ გაგვიჭირდება ასეთი პერსონაჟის და არტის შექმნა. აქვე მინდა დავამატო ის, რომ ჩვენ ის გზა, რომელიც განვიხილეთ მანამდე ექსპერიმენტების სახელით, ასე ვთქვათ, აი ამ ტუტორიალებს თუ თქვენ ნახავთ, აქ ნახავთ, რომ სხვადასხვა მხატვრის პაიპლაინი განსხვავდება ერთმანეთს, ზოგიერთ ერთმანეთს გავს, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგიერთების განსხვავდება, სხვადასხვა მეთოდებს იყენებენ იმისათვის, რომ შექმნან თავიანთი ულამაზესი არტი. ანუ ეს ყველაფერი მიღწეული არის ექსპერიმენტების გზით, სხვადასხვა ექსპერიმენტების ცადეს, სხვადასხვა ტექნოლოგიები გამოიყენეს და მიიღეს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ულამაზესი ნამუშევრები. და ბოლოს, ანუ ჩვენ დაგვრჩა გზა, რომელიც უნდა გაიაროს ყველა, ალბათ ყველა პროფესიონალმა, ეს არის მენტორობა. ანუ ჩვენ გადავცევთ ჩვენ ცოდნას სხვას, მე მგონი მე ცოტა ადრე დავიწყე, მაგრამ ეს ამას ვაკეთებ, იმიტომ რომ ძალიან მინდა, რომ საქართველო ამ სფეროში უფრო დიდი და სწრაფი ნაბიჯები წამოიწიოს წინ. და ალბათ, ანუ ყველა პროფესიონალი მხატვრის
გზა ეს არის რომ თავის ცოდნა გადასცეს და თან ანუ ასე ვთქვათ უფრო რაღაც მაღალ თანამდებობაზე იმუშაოს და არა უბრალოდ იყოს მხატვარი რომელიც სტუდიაში. ოდესაც თუ იმდენი ცოდნა აქვს და რესურსი და ალბათ ფინანსები სჭირდება, შეუძლია თავისი უკვე სტუდია იყოს და ამ სტუდია ანუ სტუდიით შეიძლება აუცორზეც მუშაობა, შეიძლება ადგილობრივ ბაზარზეც მუშაობა და ასე შემდეგ. ამიტომ ესეც ძალიან დიდი ანუ მნიშვნელოვანი საფეხურია ანუ ჩვენს პროფესიაში. ამით მე მგონი ძირითადი ინფორმაცია მორჩა და თუ რამე შეკითხვები გაქვთ, შეგიძლიათ დავისვათ შეკითხვები და შეძლებს დაგვარად გაგცემთ პასუხს. так შეკითხები так ასე იგი აქ ხედავ კითხვებს. პირველი კითხვა არის რას აკეთებს კონკრეტულად Substance Painter-იო? ალბათ უფრო ჩავრთავ და განახევთ იმ და სანამ ჩაერთება ესე თეორიულად აგიხსნით, რომ ანუ ჩვენ სანამ ჩვენი 3D მოდელის გაფერადებაზე გადავალთ, ჩვენ ვაკეთებთ sculpting-ს. ანუ ზერწავთ მას, თქვა და თუ პერსონაჟს ვაკეთებთ, ზერწავთ და ვაკეთებთ რაღაც თვითონ მოდელს. ტექნიკური მომენტი ეს არის. და შემდეგ ხდება მისი შეღება, ხო? სხვადასხვა ფერს ვაკეთებთ. და ანუ რაღაც ფერებს ვაძლევ და არა მარტო ფერებს, რაღაც მიკრო დეტალიზაციასაც რა. ანუ ჩვენ შეგვიძლია შევღებოთ ჩვენი მოდელი აი ამ პროგრამაში. და ანუ დაახლოებით Photoshop-ი ალბათ ყველა გარკვეულ დონეზე ვიცით და ანუ ეგ არის Photoshop-ი უბრალოდ 3D-ში. ანუ 3D მოდელებისთვის. ჩვენ შეგვიძლია აქ ფერი შევცვალოთ. ნებისმიერი ფერი. და უბრალოდ ხატოთ ზედ ჩვენს მოდელზე. პროლებროთ აუცილებლად ყველას, ვინც ვისაც უნდა ღრმად შეისწავლოს ეს გრაფიკული სახატავი დაფა საჭიროა, აუცილებლად აღჭირდება თუ რამე სერიოზული შექმნას აპირებთ, ამიტომ ეს ეგრეთ წოდება, ანუ ასე ვთქვათ, must have არის. შემდეგ მეორე შეკითხვა იყო ლექტორი ვიქნები თუ არა აკადემიაში. სამწუხაროდ ახლა მუშაობ რამოდენიმე დიდ პროექტზე და ამიტომ დროის ფაქტიურად არ არსებობის გამო ვერ ვახერხებ, თუმცა წინააღმდეგები არ ვიქნებოდი. ინტერიერის დიზაინზე კიდე ერთი შეკითხვა არის, რას გეტყოდი ინტერიერის დიზაინზე? სამწუხაროდ ამ მიმართულებით
არ მუშაობ, თუმცა მქონდა რაღაც ნამუშევრები. მაგრამ ვერ დავარქვე იმას რამე სერიოზულს. ну, რა თქმა უნდა, ინტერიერის დიზაინერმა აუცილებლად უნდა ისწავლოს, რაც შეეხება პროგრამების მიმართ მხრი, უნდა ისწავლოს აუცილებლად. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩემი აზრით არის განათების დაყენება, ну, რენდერი, მოდელირებაც, რა თქმა უნდა, მაგრამ იმდენი მოდელები და რესურსია, რომ უბრალოდ გადმოიწერო და სცენა აწყო, რომ რაღაცნაირად მეორე პლანზე გადადის. თუმცა, რა თქმა უნდა, სხვის მოდელებით აწყობილით მუშაობა ალბათ, როგორ თქვა, თავმომწონე სამიდე მხატვარს ცოტა შერწყება. ხო, და ამიტომ, ანუ ეს არის, ანუ ძირითადად ალბათ მაინც განათება, შემდეგ ფერების შეხამება, ანუ ფერების თეორია აუცილებელია, რომ ისწავლოს ინტერიერის დიზაინერი. ეს არის ერთ-ერთი ჩემი ნამუშევარი ექსტერიერზე, თუმცა მე ვთვლი, რომ ეს ძალიან დაბალი ხარისხის ნამუშევარია. შემდეგი შეკითხვა. მაინტერესებს 3D გრაფიკაში, რომ ადამიანები ვანახეთ, ადვილის შესაქმნელია და საიდან იწყება შექმნა პირველ რიგში? ადვილი, აი, როდესაც მეკითხები, ან ვთქვათ, რთული არის თუ არაო ამ, ანუ რაღაც პერსონაჟის შექმნა, მე მაქვს ასეთი პასუხი, რომ ანუ რთული არ არის, უბრალოდ საჭირო არის გარკვეული ცოდნა, სხვა შემთხვევაში შენ უბრალოდ არ გამოგივა ისეთი დონის პერსონაჟი, როგორიც ну, მაღალი ხარისხის პერსონაჟი არ გამოგივა უბრალოდ. ანუ რაც არ უნდა, და მეორე ის, რომ თქვა, თუ რეალისტურ პერსონაჟს ვაკეთებ, მაშინ რა თქმა უნდა, უფრო მეტ დროს ხარჯავთ იმ დეტალების დამუშავებაში და ასე შემდეგ. სირთულეს პრინციპში ვერ დავარქვა. უბრალოდ მეტი მუშაობა უნდა. ანუ ვთქვათ, არ ვიცი, ალბათ ცუდი შედარება, მაგრამ ვთქვათ, რაღაცა უფრო ფიზიკურ სამუშაოზე მუშაობთ და არის ვთქვათ სუბუქინიტი, რომელიც უნდა ავწიოთ და დავდოთ, და უფრო მძიმე, აი, მძიმე საწევა ძნელია უფრო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეტი კუნთების, ასე ვთქვათ, დაძაბვა გიწევს. და რა შეეხება უფრო დეტალიზებულ ნამუშევარს, ალბათ უბრალოდ მეტი დრო ჭირდება, სირთულე მეტი რა, როგორ შეიძლება დავარქვათ. მე მგონი, აი, რა შეეხება, ანუ ვთქვათ, ცოდნას, ეს პერსონაჟი იყო, გავაკეთე მანამ, სანამ შევქმნ, ანუ ვისწავლიდი ანატომიას, სკოტი იტანი, რომელიც მე ვახსენე, და იგივე პერსონა, იგივე მოდელი, ოღონდ უკვე ანატომიის სწავლის შემდეგ, ანუ უბრალოდ დავარეფ, ანუ ეგრეთ რეფაინი გავუკეთე იგივე მოდელს და ხედავთ რა ხოლმე განსხვავებაა. და შემდეგ, რა პროგრამას ურჩევდით მას, ვინც პირველად იწევს 3D სამყაროში მუშაობას? თუ პერსონაჟების მიმართულებით აპირებთ მუშაობას, პირველ რიგში არის, რა თქმა უნდა, ZBrush. ZBrush-ში ეს არის პროგრამა, რომელშიც ჩვენ ფაქტიურად ვძერწავთ, როგორც, აი, ვთქვა, პლასტილინი ან თიხა, თიხისგან. ამიტომ ეს არის, ვთქვა, სცენა, რომელზეც ახლა მე ვმუშაობ. და ეს არის უბრალოდ
ჩემი პერსონალური პროექტია, დაკვეთა არ არის, უბრალოდ დროთა გამო, ну, რაღაც პერიოდულად ვცდილობ, რომ ჩემი, თქვათ, ცოდნის დონე ავწიო და ცოდნის დონე იწევა მხოლოდ და მხოლოდ ხშირ მუშაობაში და ხშირ სკოლაში. და ანუ უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია ჩვეულებრივად აი ესე ძერწოთ ნებისმიერი ფორმები და მივიღოთ როგორც აი თიხაზე და პლასტილინზე გიძერწია, ისე შეგვიძლია მივიღოთ რაღაცა ფორმები. შემდეგი შეკითხვა. სამედე მაქსი რის საშუალებას გვაძლევს იგივე შედეგის დადება შეუძლია თუ არა მაიას დავუშვათ რაღაც ანიმაცია თავისი სცენები და პერსონაჟები გვაზიბრე შეს და ნეთ მაიაში შეტანილი. კითხვა მდგომარეობს იმაში, არის თუ არა რამე განსხვავება, ვთქვათ, მაიასა და მაქსში შექმნილი, თუ სწორად გავიგე, ანიმაციის მხრივ. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ეს ზეთი მიმებიც არსებობს ამაზე, მაქსი და მაია და ბლენდერი და ასე შემდეგ. როგორც იტყვიან, ანუ პროგრამა არ არის მთავარი, მთავარი არის სკილი, ანუ რამდენად კარგად, კარგი ფილი გაქვს იგივე ანიმაციაზე, ანუ რამდენად კარგად იცნობ იმ პროგრამას. თუ თქვათ, მაია იცი კარგად და მაქსი ცუდად იცი, რა თქმა უნდა, მაქსში ვერ გააკეთებ ისე კარგად, როგორც მაიაში. როგორც შესაძლებლობის მხრივ, მაიაშიც და მაქსშიც შესაძლებელია ძალიან კარგი მაღალი დონის ანიმაციების მიღება. რაც შეეხება ზიბრაშს საერთოდ არ აქვს ანიმაციის ანიმაციები არ კეთდება ზიბრაში, კეთდება blend shape-ი. Blend shape-ები კეთდება. Blend shape-ი რაღაც ანიმაციის ნაწილია, ასე ვთქვათ. როცა შეისწავლეთ, მიხვდებით რაც არის. ამიტომ ანიმაციის რაღაც ეტაპზე ზიბრაშიც გამოიყენება, თუმცა თვითონ ანიმაცია ზიბრაში არ კეთდება. მე მგონი სწორად, ანუ გასაგებად გავეცი კითხვის პასუხი. კიდე ერთი შეკითხვა არის, რომელ მენტორს გვირჩევდით კონკრეტულად განათებაზე და სინათლის მექანიზმზე დეტალურად ინფოს ინცდებს და სიმართლე გითხრათ, ანუ რენდერში, ანუ რენდერი ეს იგი განათებაზე და აქცენტია განათებაზეა. პირდაპირ ვიტყვი, რომ არა ვარ პროფესიონალი. ანუ ამ ეს არის ყველაზე ჩემი სუსტი წერტილი თვითონ რენდერი. და არის რაღაც სხვადასხვა ვიდეო კურსები, თუმცა კონკრეტულად ვიღაც ხატვარს ვერ დავასახელებ სამწუხაროდ, რომელი ხსნის უფრო კარგად. სხვადასხვა ანუ ეს პლატფორმების ვიდეო კურსებია, ვთქვათ, გნომონს აქ ლინდას და ასე შემდეგ ვიდეო კურსები კონკრეტულად კონკრეტულ პროგრამაში განათების დაყენებაზე, იმიტომ რომ ისინი განსხვავდებიან, თუმცა თეორია ზოგადად განათებისა მე მგონი ერთია და უფრო ანუ ფერების თეორიასთან კავშირშია. ნინა ამბობს, რომ
მაქსის კურსი მიფუჩეში და ანურაპის დროს და მაიას იმედი მაქსო. სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ ანუ სანამ მაიაში მე მუშაობ, მაიაში ანუ მაქსში არ მუშაობ, მაგრამ სანამ მაიაზე გადავიდოდი, ჩემი პირველი 3D პროგრამა, საერთოდ 3D ში ცოდნის ათვისება დავიწყე მაქსით და იქ მივედი ზუსტად იმ ეტაპამდე, სადაც დამჭირდა ანურაპი და ანუ რაც მე მახსოვს, კი იქ მერე დამატებითი პლაგინები არის და მაქვს სხვადასხვა ხატრები სტუდიაში, რომ მუშაობდნენ, ნანახი მაქვს, რომ ამშენივრად აკეთებენ ანურაპს. თუმცა მაიაში რატომღაც ბევრად მიადულდება და ასე მგონია, რომ უფრო მოხერხებულად არის გაკეთებული ეს ანურაპის სისტემა. შემდეგ ბლენდერზე რას ფიქრობთო? იგივეს ვიტყვი, ანუ არა აქვს მნიშვნელობა tools, აქვს მნიშვნელობა skills, ანუ tool-ი თუ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სხვადასხვა ბლენდერი, ანუ ბევრი აქებს, მე ბლენდერში არ მუშავია, აქებს სხვადასხვა მიზეზის გამო. ერთი ის, რომ ანუ მასში არის აკუმულირებული, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ფუნქცია, როგორიცაა ვთქვათ, იგივე სკულპტინგი, მაიაშიც არის სკულპტინგი, მაგრამ ძალიან დაბალ დონეზეა, და ბლენდერში მოდელირებაც, სკულპტინგიც, რეალ ტაიმ რენდერი და აი ბევრი ბევრი ანიმაცია და ასე შემდეგ, ყველაფერი აკუმულირებულია და ყველაფერი რაღაც ერთ დონეზე კარგად არის რა, ასე ვთქვათ, და ნელ-ნელა პოპულარული ხდება ეს პროგრამა. თუმცა იმ არტისტებისთვის, ვინც უკვე სხვა პროგრამებში მუშაობ, მაგათთვის უბრალოდ რაღაც ლოგიკურად მიუღებელი, რაღაც მომენტები ლოგიკურად მიუღებელია და მაგიტომ, ან მაგალითად იმისათვის, რომ ანიმაცია გავაკეთოთ, ჩვენ გვჭირდება ეგრეთ წოდებული bone, ან ძვლების სისტემა ავაგოთ რა, და სხვადასხვა პროგრამებში ქვია, თქვა joint bones და ასე შემდეგ, რაც უფრო გასაგები არის ინტუიტურად, და ბლენდერში რატომღაც ქვია არმატურა. აი ესეთი რაღაცა მომენტებში განსხვავება არის და ზოგში ეს გაღიზიანებას იწვევს. თუმცა მე მგონი, რომ უბრალოდ ან თუ ნოლიდან იწყებ, თუ შეიძლება ბლენდერიც დაიწყო და იმუშაო. ჰუდინიზე შემოვიდა კითხვა, რაც შეეხება ჰუდინის, ჰუდინიშიც არ მუშაობ, თუმცა ვიცი, რომ ეს არის პროგრამა, რომელშიც კეთდება ვიზუალური ეფექტები, გულისხმობ აფეთქების, თქვა დანგრევის, ცეცხლის და ასე შემდეგ ეფექტებს, და სხვათა შორის ძალიან ინტენსიურად გამოიყენება არა მარტო ფილმებში, სადაც ჩვენ მარველის და ასე შემდეგ, სადაც აფეთქებებს ხედავთ მარტო, არამედ თამაშებშიც. ანუ დაახლოებით ასე ზედაპირულად რო ავხსნათ, ანუ ჰუდინიში ხდება სიმულაცია ამ ეფექტების და შემდეგ ეს გამოცხობილი, პირდაპირ თარგმანს გამოვიყენებ, გამოცხობილი სიმულაცია გადადის უკვე real time ძრავში, ან თამაშის ძრავში, სადაც სიმულაცია არ ხდება, უბრალოდ ჩაწერილი ანიმაცია სიმულაციის, რომელიც გაკეთდა ჰუდინიში. თუმცა ნუ ჰუდინი არის ამ ხრივ როგორც ზიბრაში უკონკურენტოა სკულპტინგში, ასევე ჰუდინი არის ამ სიმულაციებში უკონკურენტო. თუმცა ზიბრაშს ზოგიერთი მხატვარი, იგივე პეტერ ზოპი, რომელიც მე დავასახელე, მაგას ურჩევნია გამოიყენოს მოდო, და მოდოშიც რაღაც თავისი პლუსები აქვს, ამიტომ აი არ არსებობს მე მგონი პროგრამა, რომელიც იდეალურია ყველაფერში.
თუმცა რომელი ანუ გარკვეული პროგრამები არის, რომელიც რამოდენიმე საფეხურით მაღლა დგას სხვა პროგრამებთან. ადამიანის სკულპტინგი რო არა, რა მიმართული განხრაზე წახვიდოდი და რატომ აიზამა ეს სკულპტინგი? Ну, როგორც უკვე ვთქვი, ბავშვობიდან მიყვარდა ეს კონკრეტულად ადამიანების ძერწა. არ ვიცი რატომ, ვერ ესეთი პასუხი ამაზე არ მიფიქრია, რატომ აიზამაინც. უბრალოდ ყოველთვის რაღაცა პერსონაჟების და გმირების ხატვა მომწონდა. და თან გარდა იმისა, რომ ხატავდი პლასტილინითაც და თაბაშირითაც ვაკეთებდი და სხვადასხვა სკოლის სხვადასხვა ღონისძიებებში ვიღებდი მონაწილეობას და ხშირად ვიმარჯვებდი კიდევაც, მიუხედავად იმისა, რომ სამხატვრო წრეები წრეზე არასდროს არ მივლია. ერთი დღე ვიარე რაღაც წრე გაიხსნა და მე ისევ დაიხურა რატომღაც. და ეგ რომ არა, ალბათ ვიმუშავებდი გარემოცვის განხრით. ძალიან მომწონს, როდესაც ხატრები აკეთებენ, უფრო ალბათ level design-ს ავირჩევდი, როდესაც სხვა მხატვრები აკეთებენ სხვადასხვა მოდელებს, სახლების, ხეების და ასე შემდეგ. და level design-ი აი ამ მოდელების საშუალებით აწყობს უკვე მთლიან, ანუ level-ს. და ეგ მიმართულება ძალიან მომწონს. იბამ დასაშ ასეთი შეკითხვა რამდენ ხანში გახდება ინდუსტრი სტანდარტიო? რაზეა საუბარი, ვერ მივხვდი, რიკ იზ რიკ. ზუსტად და ანატომიასთან დაკავშირებით აი ეს არის სკოტ იტონ ქვია. ეს არის ის ხატვარი, რომელიც ანატომიას ასწავლის და კურსებიც არის. რაც შეეხება პირატულ ვიდეო გაკვეთილებს, ახლა მინც ვანდომებულია იპოვის, არ არის რთული საპოვნი და აქ სამი კურსი არის. ერთი ანუ ადამიანის სხეულზე, მეორე არის Digital Sculpture, აქ უკვე ზიბრაშს ასწავლის და თან ანატომიას, და მესამე არის Facial Anatomy, სადაც ასწავლის სახის ანატომიას. ამ საიტზე ბევრი სხვადასხვა ძალიან საინტერესო საიტია და გირჩევთ გადახედოთ ყველა. დაახლოებით რამდენი არა, მანამდე რაღაც შეკითხვა იყო. რაც შეეხება ანატომიის ვიდეო გაკვეთილებზე იყო შეკითხა. ანატომიის ვიდეო გაკვეთილი აი ამ კონკრეტულად, ან ბევრი სხვადასხვა ვიდეო გაკვეთილი არსებობს, მაგრამ რატომ გირჩევთ ამ სკოტიდანს? იმიტომ რომ ამის მეთოდი ძალიან მომეწონა მე პირადად და მგონი რომ აი ისეთი არა ორიგინალური, უფრო სწორედ ორიგინალური მიდგომა აქვს, ანუ თავიდან განიხილება რაღაც უბრალოდ ჩონჩხი, ვთქვათ, კუნთები და შემდეგ ის გაძლევთ დავალებას, რომ შემოხაზოთ ის კუნთები, რომლებიც თქვენ ვთქვათ გაიარეთ ამ პირველ გაკვეთილში, შემოხაზოთ ის კუნთები, სხვადასხვა სურათები არის და იმ სურათებში უნდა შემოხაზოთ კუნთი, რომელიც თქვენ უკვე შეისწავლეთ. და შემდეგი საინტერესო
საინტერესო ის არის, რომ ის აჩვენებს ცნობილი თუ არაცნობილი, მაგრამ საკმაოდ კარგ ნამუშევრებში შეცდომებს უსმევს ხას, ანუ აჩვენებს, რომ აი ერთხელ იყო ასეთი მაგალითი წარმოადგინა, Uncharted-ი ალბათ ყველამ ვიცით, ერთ-ერთი უცნობილესი თამაშია და მის პერსონაჟს სახეზე ჰქონდა ძალიან დიდი შეცდომა. და ამ შეცდომას გაუსვლა ხაზი, ან წარმოიდგინეთ, რომ ამხელა სტუდიაში ცნობილი მხატვარს რაღაცა შეცდომა ჰქონდა ანატომიაში. აგრეთვე ჰალკის ფილმებზე იყო იქ მაგალითები წარმოდგენილი და იქ ანახებდა, რომ ეს არის შეცდომა. და ანუ მართლაც მე რეალურ ანატომიას ადარებდა და ჩანდა, რომ ან ის კუნთი ნამდვილად იმ ფორმას ვერ მიიღებს. ამიტომ ან ძალიან კარგი ასათვისებელია, თუმცა იქ პირველი ორი გაკვეთილი ცოტა ესეთი რთული გადასალახია და მე პირადად ძალიან მეძინებოდა ხოლმე, რომ უსმენდი, მაგრამ ანუ უკვე რაღაც გარკვეულ ეტაპზე რომ გადიხართ, ძალიან კარგად ათვისებადია. ამიტომ გირჩევთ სკოტიდანს. შემდეგი შეკითხვა, დაახლოებით რამდენი ხანი უნდა ვისწავლოთ 3D Max-ზე? თუ რაც ეხება 3D Max-ს, გააჩნია რა მიმართულება გვინდა. ზოგადად ამბობენ, რომ იმისათვის, რომ გავხდეთ პროფესიონალი, საჭირო არის 10,000 საათი და სხვათა შორის Facebook-ზე არის ჯგუფი ესეთი 10K hours ქვია. ეს არის 10K hours და აქ ამ ჯგუფში ცნობილი მხატვრები დებენ საერთოდ 3D ნამუშევრებს და არა მარტო ნამუშევრებს, აი ეს სხვათა შორის საქართველოში ცხოვრობს და ძალიან კარგი ნამუშევრები აქვს და პირადად ვიცნობ, ძალიან კარგი მხატვარია, როგორც 3D-ში, ასევე 2D-შიც. და ანუ ყველა აი აქ აზიარებს თავიანთ ნამუშევრებს. და ანუ 10K hours იმიტომ ქვია ამ ჯგუფს, რომ ზოგადად ცნობილია, რომ იმისათვის, რომ გახდე პროფესიონალი, საჭირო არის 10,000 საათი. თუმცა იგივე 3D Max-ში, თქვათ, რა მიმართულებას ავირჩევთ, მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ ჩვენ გვინდა მხოლოდ ინტერიერის დიზაინი, მაშინ ანუ გვიწევს უბრალოდ მოდელირების სწავლა, ფერების თეორიის სწავლა და განათების სწავლა და მე მგონი ეგ ანუ უფრო ნაკლები დრო იქნება საჭირო იმისთვის, რომ გავხდეთ პროფესიონალი. რაც შეეხება სხვა მიმართულებას, თქვათ, ანატომიას კი არა, ბოდიში, ანიმაცია თითქოს და ერთი მიმართულება, თუმცა იქაც იმდენი იმხელა მოცულობის ინფორმაცია არის შესასწავლი, რომ ამასაც საკმაოდ დიდი დრო ჭირდება და კარგი ანიმატორი სადღაც 3 წლიდან ხდება. აი ისეთი რომ მოთხოვნადი რაღაც მსხვილ სტუდიებში. შემდეგი. ლეველ დიზაინერმა ხატვა კარგად დაიცოდეს თუ არა? ზოგადად ხატვა თუ იცი, level design-ისთვისაც კარგია, 3D ინტერიერისთვისაც კარგია და ყველაფრისთვის კარგია. მაგრამ რაც შეეხება level designers, მე მგონი რომ აი ფერების თეორია უნდა იცოდეს, ფერები და განათება უნდა იცოდეს ძალიან მაღალ დონეზე. და იქ ძალიან ბევრი ნიუანსი, არა მარტო
ვიზუალური ტექნიკური ნიუანსიც არის. ტექნიკური მომენტები უნდა, ანუ level designer-ი არა მხოლოდ აგებს, ანუ აშენებს, ასე ვთქვათ, level-ს, არამედ წინასწარ უნდა დახაზოს, უნდა გათვალოს, ვთქვათ, თუ თამაშზეა საუბარი, იქ რამ ვთქვათ, ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე, ვთქვათ, როდესაც ხდება პერსონაჟი დახტის, რამდენად დიდი დაშორება გააკეთდეს და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი წინასწარ უნდა გათვალოს. შემდეგ ამის აი ამ ნახაზის, ასე ვთქვათ, ეს შავი უბრალო ნახაზის მიხედვით ხდება უბრალო პრიმიტივებით აგება ამ ლეველის და ხდება ამ ლეველის უკვე დატესტვა, უკვე რაღაცა პრიმიტიული პერსონაჟის მოდელით და ხდება, გადახტება რამდენ როგორ გამოიყურება ნახტომი, ვთქვათ, ასეთ დაშორებაზე და ასე შემდეგ და ანუ მარტო ვიზუალის ცოდნა არ არის საკმარისი, რაც შეეხება level design-ს. საქართველოს ბაზარზე გიმუშავია. საქართველოს ბაზარზე რაღაცა დიდ პროექტებზე არ მიმუშავია. ძალიან ასეთი მცირე დაკვეთები იყო. თუმცა რაღაც დიდ პროექტებზე არა. საქართველოს ბაზარზე არ არის. ჯერჯერობით. თუმცა არის რამოდენიმე game studio და კიდე არის VFX studio, რომელსაც ქვია Highway VFX-ი. ალბათ გეცოდინება ტრანსფორმერების რეკლამა აჭარაბეთს, მგონი თუ რაღაც და ასევე რაღაც ლუდის რეკლამა დამავიწყდა, რომელი ლუდია, სადაც Dolph Lundgren-ია. ეს ჩვენი სამედია მხატვრების გაკეთებულია. თუმცა ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ასეთი სტუდიები მეტი იყოს, იმიტომ რომ ეს არის პროფესია, რომელიც საქართველოსთი არ შემოიფარგლება და ანუ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით საქართველოს, მიუხედავად იმისა, რომ Highway VFX-ი საქართველოში მდებარეობს, ვერ ვიტყვი, რომ საქართველოს ბაზარზე მუშაობს. უფრო მაინც უცხოეთის ბაზარზე მუშაობენ. თუმცა საქართველოში არიან. კიდევ რამე შეკითხვა თუ მე ვერ ხედავ თუ ამოიწურა. ფლიპ ნორმალზე რასი ფიქრობთ და ფლიპ ნორმალი შესაძლოა ძალიან საინტერესო ვიდეოები აქვს და რითი განსხვავდება ვთქვათ სხვა ვიდეო გაკვეთილებისგან. განსხვავდება იმით, რომ ფლიპ ნორმალზე ჩვენ შეგიძლია, ანუ თუ უკვე ვიცნობთ რაღაც პროგრამას და მუშაობთ და რაღაც კონკრეტული შეკითხვა გვაქვს და რაღაც პრობლემა გვაქვს, ხომ? ეხ ხშირად ფლიპ ნორმალზე ასეთ რაღაცებზე პასუხს ვნახავთ. გარდა ამისა, იქ ასევე არის სხვათაშორის ვიდეო ისეთ თემებზე, როგორზეც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ, თუ როგორ გაახვდეთ სამი და არტისტი, აქვს თუ მეგონი ვიდეო, სადაც ისინი ყვებიან იმაზე, თუ შეიძლება თუ არა გახდეს თვითნასწავლი იყო და თან გახდე პროფესიონალი, ამაზე საუბრობენ და ძალიან საინტერესო ვიდეოები აქვს, გეთანხმებით. რამ
ხოლო განსხვავება ან მსგავსება არის ჩვეულებრივ ხატვასა და 3D-ში ხატვას შორის. ჩვეულებრივ ასე უცნაური შეკითხვა. განსხვავება ის არის, რომ ორდეს ჩვეულებრივი ხატვას მე ვთქვათ ვაიგივებ ორდეში ხა იგივე კომპიუტერით, ოღონდ ორდეში ხატვასთან, იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმალურად შეგვიძლია ან ქაღალდზე ხატვა და ან ვთქვათ ტილოზე ხატვა და ციფრული ხატვა ერთმანეთს მიამსგავსოთ, თუ ვთქვათ სენსორულ ეკრანს სადაც ხატავ და თან ხედავ შენ ნამუშევარს ვიყიდოთ და ფაქტიურად იგივეა. და განსხვავება ის არის, რომ იქ რაღაც საღებავები გჭირდება და ციფრულში არ გჭირდება. ანუ ამაში არ გეხარჯება არანაირი თანხები. რაც შეეხება 3D-ს, აქაც არც თიხა გჭირდება, არც თავაშირი და ასე შემდეგ. და უბრალოდ განსხვავება 3D ძერწვასა და ციფრულ ძერწვას შორის ის არის, რომ შენ ანუ შენს ნამუშევარს ეხები ხელით და ალბათ უბრალოდ შეიგრძნობ. და მეტი დიდ განსხვავებას ვერ ხედავ. თუ თავიდან ყველაზე პრობლემატური ჩემთვის იყო ნავიგაციის შესწავლა, ანუ აღქმა იმისა, რომ მე აი ამ რაღაც 3D განზომილებაში შემიძლია აი ესე მოდელის მართვა, ასე ვთქვათ, როგორც რეალობაში. მაგრამ ახლა იმდენად გაიგივებული მაქვს, რომ თითქმის იგივე შეგრძნება მაქვს, რომ აი ხელში ვატრიალო ახლა ეს. და ამიტომ ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ჩვენ 3D-ში თუ პირველად ვეხებით, მithumetes მაშინ, როდესაც 3D თამაშებთან შეხება არ ქონია, მაშინ აუცილებლად გირჩევთ, რომ ეს ნავიგაცია იმდენად გაითავისოთ, რომ აი თვალდახუჭულად შეგვეძლოს მოდელის მართვა ამ ჩვენს 3D პროგრამაში. ეს ძალიან დიდი, ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც ამას გადალახავთ, სხვა რაღაც უბრალოდ ღილაკი რა რასაკეთებს, ეგ უფრო მე მგონი აი ფსიქოლოგიურად უფრო მარტივი რაღაცაა. მე მგონი სრულყოფილად, ნუ სრულყოფილად არა, მაგრამ შეძლებს და გვარად გავეცი პასუხი. თუ არც ერთი კიდე ერთი შეკითხვა არის, ჯერ არ დამინწყა 3D Max-ი სწავლაო და თუ არც ერთი პროგრამა არ გისწავლიათ ჯერ და ფიქრობთ რომელი პროგრამის შესწავლა დაიწყოთ, მე გირჩევდით რომ ჯერ აირჩიოთ მიმართულება, რა მიმართულებით გინდათ მუშაობათ და შემდეგ პროგრამა. აი ვთქვათ, თუ გინდათ სამ ინტერიერის მიმართულებით მუშაობა, მაშინ ყველა პროგრამაში შეიძლება ინტერიერის გაკეთება, მაგრამ 3D Max-ში უფრო ჯობია. და რატომ? იმიტომ რომ უფრო მეტი თავი დავანებოთ იმას, რომ უფრო მეტი მოდელებია, რომელიც 3D Max-ზე ამორგებული და რო გადმოვიწერთ, ეგრევე შევაგდებს სცენაში და დავარენდებით. ამას რო თავი დავანებოთ, მარტო ვიდეო გაკვეთილები ინტერიერის დიზაინზე უფრო მეტია, ვიდრე ვთქვათ მაიაში ინტერიერის დიზაინზე. ამიტომ თუ ინტერიერის დიზაინს ვირჩევთ, გირჩევთ 3D Max, თუმცა ქართველი ნამუშევრები, ქართველების ნამუშევრები, ნამუშევარი ერთი ქართველი ვიცი, მოკლედ სახელი არ მახსოვს ახლა, ბლენდერში აკეთებს ულამაზეს არტებს 3D ინტერიერის მიმართულებით.
ხოლო აი როდესაც თქვენ მიმართ ხო ან ინტერიერის მიმართულებით თუ გინდათ მუშაობა 3D Max-ი თუ პერსონაჟების მიმართულებით გინდათ მუშაობა, მაშინ მარტო Max-ი არ გეყოფათ და დაგჭირდებათ პროგრამები, რომელიც მე დავასახელე, ეს არის ZBrush, Maya, Marvelous Designer, Substance Painter. ეს არის ყველაზე, ეს 4 პროგრამა არის აუცილებელი. თუმცა რა თქმა უნდა, სხვა პროგრამებიც დაგჭირდებათ, იგივე KeyShot, Substance Alchemist, სასურველია ესენი, Photoshop-ი და ასე შემდეგ. და Marvel ეს Marmoset-ი და კიდე სხვა რაღაც X-Normal-ი და ასე შემდეგ სხვა დამხმარე პროგრამები. რაც მეტი, მით უკეთესია, ასე ვთქვათ. გიორგი თურმანიძე, ხო, აი გიორგი თურმანიძე. კი, ეგ არის ძალიან კაი ნამუშევრები. და მუშაობს ბლენდერში. შეკითხები. ხო, სანამ ვინმე შეკითხოს დასვამდეს, კიდე მინდა ასეთ რამეს გაუსვა ხაზი, რომ ზოგიერთ დამწევს ემართება ასეთი შეცდომა, რომ რაღაცას თქვათ ArtStation-ი არის საიტი, სადაც ხდება ინსპირაცია, ხო? მაგრამ ზოგს იმდენად მაგარი ნამუშევარი აქვს, რომ ანუ ამას დავინახავთ, ვფიქრობთ, უი, მეც მინდა. მე რაღაცას შევისწავლით ZBrush-ში, ვთქვათ, პატარ-პატარა იქ რაღაც ანატომიისგან რაღაცებს ვისწავლით და შევეცდებით, რომ გავაკეთოთ მსგავსი. და არ გამოგვდის და უკვე გულის აცრუება მიდის, იმიტომ რომ თითქოს ყველაფერი ვიცი, გავაკეთე, მაგრამ არ გამოდის ესეთი ლამაზი. და ეს არ უნდა გახდეს თქვენი იმედგაცრუების მიზეზი, იმიტომ რომ ესენი, ვისაც ეს არტები აქვს, დამიჯერეთ არცერთს არ გაუკეთებია თავიდან. ეგ არის მრავალი წლის მუშაობის შედეგი. თქვენ უნდა შეადაროთ თქვენი პირველი ნამუშევარი, ვთქვათ, თქვენი ორი თვის შემდეგ, თუ რა თქმა უნდა ამ ხნის განმავლობაში გაჩერებული არ იყავით, ორი თვის შემდეგ ნამუშევარს. და აი იმ პროგრესიდან უნდა ის პროგრესი უნდა გახდეს თქვენი მოტივატორი. თუ ხედავთ, რომ თქვენ ერთი თვის წინ გაკეთებული ბევრად უარესია, ვიდრე ეხლა რასაც აკეთებთ, ესე იგი თქვენ სწორი მიმართულებით მიდიხართ. შეკითხვას ზემოთ დავსვიო, თუ საიდუმლო არ არის, რა პროექტზე მუშაობთ. ეხლა მუშაობ სტუდიაში, რომელსაც ქვია Spoody Games და ვაკეთებთ hyper casual თამაშებს მობაილისთვის. და პირველი ჩვენი თამაში დაიდება ეხლა ახლო მომავალში. ხოლო მეორე სადაც მუშაობ, სამწუხაროდ ვერ ვიტყვი, ერთადერთი შემიძლია ვთქვა, რომ მუშაობ დისტანციურად. და მაქვს გაუთქმელობის ხელშეკრულება დადებული, ამიტომ ვერც სტუდიას ვერ დავასახელებ, ვერც პროექტს და ვერც იმას, რას ვაკეთებ. Ну, რას ვაკეთებ, რთული მისახვედრი არ იქნება ალბათ, ჩემი მიმართულებიდან გამომდინარე. შემდეგი შეკითხვა. რამდენად მოსწრებადია სხვა პროფესიასთან ერთად მაგხარის შეთავსება? მე ასე ვიტყოდი, რომ თუ თქვენ მთელი სერიოზულობით გინდათ რაღაც ამ პროფესიის ათვისება, რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტ დროს გამოყოფთ, მით უკეთესია. თუმცა ყველას არ აქვს, რა თქმა უნდა, ის საშუალება და ზოგი იძულებულია, რომ რაღაც სხვა
პროფესი, ну, სხვა სხვა სხვაგან იმუშავოს, ასე ვთქვათ. მაგრამ ანუ ერთი მეორის პრინციპში ერთადერთი რაშიც უშლის ხელს ეს არის, რომ თქვენ ნაკლები დრო გრჩებათ იმისთვის, რომ ამ სამიდან მიმართულებას დაუთმოთ დრო. სხვა მხრივ არანაირი პრობლემა არ არის. მე მგონი სწორად გავიგეკითხა. შემდეგ კითხვა არის თამაშების მიმართულებით, რომელი პროგრამით ჯობს დაწყება. თამაშების მიმართულებით იგივე უკვე ვთქვი და გავიმეორებ. პირველ რიგში უნდა ავირჩიოთ მიმართულება. თამაშებშიც ძალიან ბევრი მიმართულება არის, იგივე ანიმატორი, level designer-ი, game designer-ი, სამიდე მხატვარი, concept artist-ი და ასე შემდეგ. ან ძალიან ბევრი მიმართულება და ახაც უნდა ავირჩიოთ ჯერ მიმართულება, შემდეგ უკვე პროგრამები და თუ ასე იგი თუ ვირჩევთ პერსონაჟებს, თქვა თუ მოდელირებაზე და სკულპტინგზე საუბარი, თუ და პერსონაჟების მიმართულებას ვირჩევთ, რა თქმა უნდა მე ჩემი პირადი ასე ვთქვა სიმპათიების მიხედვით გირჩევდით ზიბრაში მაია Substance Painter-ი, Marvelous Designer-ი, თუ environment artist-ობას აპირებთ გირჩევდით ისე მაია Substance Painter, Marvelous Designer და ზიბრა. ანუ ეს 4 პროგრამა იქაც დაგჭირდება, უბრალოდ პრიორიტეტები იცვლება. თუ environment artist-ი ხართ, მაშინ მაია პირველ ადგილზე დგას და შემდეგ Substance Painter-ი და შემდეგ ზიბრაში და Marvelous Designer-ი. თუ პერსონაჟების ხატვარი ხართ, მაშინ პირველ ადგილზე არის ჯერ ზიბრაში, შემდეგ Substance Painter-ი, მაია და Marvelous Designer-ი და ასე უბრალოდ პრიორიტეტები იცვლება. რამდენი წელი დაგჭირდა სწავლისთვის? ეხა გამოდის რომ უკვე 4 წელია რაც ამ სფეროში მუშაობ, თუმცა ეხა ანუ ამ სფეროში უბრალოდ ამ სამდეში რომ გაერკვე თავიდან ბოლომდე, მე დამჭირდა დაახლოებით 3 თვე. ანუ ის პაიპლაინი რომელიც უნდა გაიაროს სამიდე ხატვარმა იმისათვის რომ შექმნას თავიდან ბოლომდე თავისი არტი, მე სამ თვეში უკვე ვიცოდი. ანუ რა იყო საჭირო? ესე იგი საჭირო იყო ჯერ შეგვექმნა, ანუ მოდელირება, სკულპტინგი და ასე შემდეგ, შემდეგ მისი ტექნიკური მხარეები, ანუ UV mapping-ი, გაშლა, რეტოპოლოგია, უფრო სწორი, ანუ კარგი და მისაღები ტოპოლოგია ანიმაციისთვის. ეს უნდა გააკეთო, შემდეგ უნდა შეღებო და ანუ ტექსტურირება და ეს აი ამ პაიპლაინის ასათვისებლად მე დამჭირდა 3 თვე. დანარჩენ დროს მე უბრალოდ ვუთმობ იმას, რომ ის რასაც მე ვაკეთებდი თქვა 1 წლის წინ, ეხლა ბევრად უკეთეს უნდა გამომივიდეს. და რა შეეხება მუშაობას აი ამ სწავლის დაწყებიდან დაახლოებით 8 თვეში მე დავიწყე მუშაობა. რა თქმა უნდა, ჰონორარი რაღაცა მიზერული იყო, მაგრამ ჩვენს პროფესიაში შესანიშნავი ის არის, რომ ჩვენი ჰონორარი დამოკიდებულია ჩვენს ცოდნაზე. რაც უფრო ძლიერები იქნებით, მით უფრო დიდი ჰონორარი. ასე რომ შენიერი პროფესია მით უმეტეს ეხლა ამ კორონავირუსის გამძინვარების დროს, ეს რა თქმა უნდა და ღმერთმა ქნას მალე ეს შეზღუდვები და კორონავირუსიც დაიხევს უკან, მაგრამ ამან მისცა ბიძგი სხვადასხვა ძლავრ სტუდიებს, ისედაც პრინციპში არ გვაკლდა ასე ვთქვათ ვაკანსიები, მაგრამ ეხლა უფრო
უფრო გაიზარდა მოთხოვნა და ვთქვათ იგივე Netflix-მაც დაანონსა, რომ წელიწადში გამოუშვებს რაღაც ზუსტად არ მახსოვს რაოდენობა, მაგრამ ძალიან დიდ რაოდენობა ფილმებს. ასევე Disney, ვიცით ყველამ, რომ დაიკეტა Disneyland-ი და შესაბამისად Disney-ის გადავიდა უკვე აი ამ TV შოუების და ფილმების და მულტფილმების შექმნაზე და Star Wars-ი დაანონსდა მარტო ერთი შვიდნაირი. ამიტომ ანუ ამის გამო მე მოთხოვნა 3D არტისტებზე და არა მარტო 3D არტისტებზე, ის ვინც აი ამ ციფრულ პროდუქციაზე მუშაობს, მათზე ძალიან გაიზარდა. შემდეგ შეკითხვა არის პერსონაჟის შექმნის დროს პოლიგონების რაოდენობა და დატვირთვა საჭიროა გავითვალისწინო, თუ არ დატვირთავს დიდად თავისუფლად შეგიძლია ძერწვა. შეკითხვა მაინც ამის ვერ გავიგე, მე მგონი, თუმცა მივხვდი აზრს. მოკლედ პოლიგონების რაოდენობას არა მარტო პერსონაჟში, ნებისმიერ მოდელში აქვს მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, თამაშებში, თამაშებისთვის თუ ვაკეთებთ, უფრო შეზღუდულია რაოდენობა, ფილმებისთვის თუ ვაკეთებთ, რაოდენობა უფრო იმდენად ლიმიტირებული არ არის. მაგრამ სწორი ტოპოლოგია, ანუ აი ამ პოლიგონების მიმართულება, თუ ვიცით რაზეც საუბრობ, edge loop-ები და ასე შემდეგ, ამას ნებისმიერ სფეროში აღნიშნულობა ეს იქნება თამაშის ზრავისთვის, ანუ real time render-ისთვის გასაკეთებლად, თუ არა real time render-ისთვის, ანუ ფილმებისთვის გასაკეთებლად. დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ინტერიერის დიზაინს რაც შეეხება, პრინციპში ტოპოლოგიას დიდად მთავარია გამოიყურებოდეს, თქვა სკამი გამოიყურებოდეს ზუსტად ისე როგორც სკამი და რა ტოპოლოგია აქვს მნიშვნელობა არა აქვს. ასე რომ, რა ვიცი. მე მგონი ამით ამოვწურეთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. და რა ვიცი, დაგემშვიდობებით. მაშინ თუ შეკითხები არ არის, დაგემშვიდობებით. გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ რომ იყოთ მაქსიმალურად მოტივირებულები და იყავით დარწმუნებული იმაში, რომ არც ერთი პროგრამა არ არის რთული და ასე ვთქვათ აუთვისებელი, რა ჩვენ რო ვერ შევძლოთ, არ არსებობს. იგივე იმ თამაშებს და ფილმებს, რომელსაც ჩვენ უყურებთ, მაგას უცხოპლანეტელები არ აკეთებენ, აკეთებენ ადამიანები, რომლებსაც უყვართ შრომა. და ამიტომ თქვენც არ უნდა დაიშუროთ ძალები იმისთვის, რომ ისწავლოთ მაქსიმალურად პროფესიონალები გახდეთ. და აუცილებლად გახდებით კიდევაც. კარგად ყველას დაგემშვიდობებით და შევხვდებით ალბათ უკვე როგორც კოლეგები. აბა ნახვამდის.